Ori brâul de bulig Georgi Pochuas prolobisă acmeși, ramohdana cliașii o tridristi. Sărișovul, tu mi-ai zis că mă culelobă. Este acțman și la hoțmeti Laris Gulicius ca și mă. Premierii spiruali oficialuri viziti Bakoși. I se obrăstuara Merabișul Madalioma, sa cartoloșii dagă gmilar ce unebze. Merabișul este vizit de Aliev Tampir, dar pirunda u capșir de vodă, spre la logichit, mă sa parlamentul arcenus. Sa biugetul davaliene bis gasa jaroe bulda gasa idum loe bulisia, atom arstho sahem tipo milioni ani vale bis gada htas nobil companieps. Deschid de verti oficialuri da da stureba i oimisarom sa cartoloșii canoni mokvedep șercevi. Gasaidumlo ebuli companiebi, romlebsat sakartvelos mokhalakhebis vali aqt, sametsarmeo iuridiuli da fizikuri pirebis sabiudjeto davalianebis shesxeb informatsia sajaro mkhod randomime dghis ganmolobashi iqo. Sakhamtsipo biudjetis movaleta sia, romelis 126000 subyektisgan shedgeba da sadats khelisuflebastan daakhloebuli biznesmenebis kompaniebi da samtorobo utsqebebi figurireben, jer kidev dghis 3 saatze saidumlo ariqo. Azoti centrpointi, kartuli shakari, CPS Cinandali, Coca-Cola, Zarapkhana, Tsqalkanali Pirimze, da, mati, davaliene, basagartos, biudžet, sim marjam și miliard dolar sagemateba. Șemusaule, bisam sahuși, gaulenie, nimet arme, bisat, telefonozare, bisemdek, sagaromonacem, biutra, bisweb, gordidan, gakra. Biudžetis debitorebze ჩამონათვალში დასახელებითა და საიდენტიფიკაციო კოდით ნებისმიერ საბიუჯეტო ვალზე მონაცემის მოძიება იყო შესაძლებელი. Სიაში მრავლადაა კომპანია, რომელთა ვალი ათეულობით მილიონ ლარს აღემატება. მათი უმეტესობის ზურგს უკან კი ხელისუფლებასთან ახლოს მდგომი პირები ან სულაც მთავრობის წევრები დგანან. Მაგალითად, დასაქმების ახალი მინისტრის ყოფილ კომპანიას ბიუჯეტი 2 მილიონ ლარს ედავება. Კავკასუს როუდ პროექტთან ეს ვალი არ არის, ეს არის ამხანაგობის ეგეც წოდებული ჩარემის სახით, რომელიც ჯერ კიდევ განხილვის საკითხია. საკითხია ჯერჯერობით. Საჯარო სიაში 90 მილიონიანი დავალიანება ბიზნესმენ ლაურა გაჭავას ორ კომპანიას აქვს. აქვეა თემურ ჭკონიას Coca-Cola 22 მილიონიანი ვალით. სხვილ მოვალეთა რეესტრში ფიგურირებს სააქციო საზოგადოება აზოტი, ქართული შაქარი და ცენტრპოინტი. სიაშია პარლამენტარ კოპანაყოფიას ზარაფხანა დეველოპმენტიც 2 მილიონიანი ვალით. Biznesmenebs valis წარმომავლობაზე საუბარი ან არ სურთ, ან გარემოება სხვადასხვა ფაქტორით ხსნიან. Bag valta saerto ara gvak, magram chven izulebuli gavxtit, avighet imis bankshi sesxis akredito khazi da am es vali vaghiari da vixtit chven izulebuli gavxtit da nelnela vixtit am vals biudzhetits da imis vals vixtit. Serio, საჯარო, რაც საგადასახადო მინისტრს საჯაროდ გამოაცხადა, ამაზე მეტი ინფორმაციას მე ვერ მიგეთყვიოდა. Povaleta siaši arian kompaniebits visi valits biudžetis mimart mimdinaria. Ჩვეულებრივი პროცესია, მაგ მიმდინარე დავალიანება, რაღაც ნაწილი წინსტრებით ვან გადახდილი, ნაწილი ვერ მოასწარი, რომელსაც დაუფარო დაახლოებით 5 დღეში. Ანალიტიკოსები იმ მიზეზებზე საუბრობენ, თუ რატომ არ ხდება სოლიდური დავალიანებების საგადასახადო და სასამართლო უწყებების დაუყოვნებლივი რეაგირების საფუძველი. ეს არის ფაქტიურად უპროცენტო კრედიტი ბიუჯეტიდან, რომელიცაც ხელისუფლება წაყრუებით და შეგნებულად უტოვებს იმ ფირმებს, რომლებიც მისი გარემოცვისა და მისი გავლენის ქვეშაა და ფაქტობრივად ჩვენ ვიღებთ აბსოლუტურად არაკონკურენტულ გარემოში. Შემოსავლების სამსახური ღია მონაცემების დახურვის მიზეზზე კომენტარს არაკეთებს. შესაბამისად უცნობი რჩება, თუ რამდენ ხანს დატოვებს სახელმწიფო უწყება კანონით დადგენილ საჯარო ინფორმაციას საიდუმლოდ. Შემოსავლების სამსახურის ვებგვერდიდან ასევე გაქრა ინფორმაცია ტელეკომპანიების დავალიანების შესახებ, რომელიც ჯამში დაახლოებით 23 მილიონ ლარს შეადგენს. სააკაშვილის ინიციატივით ჯერ კიდევ 2010 წლის აპრილში ნაციონალურ არხებს 36 მილიონი ჩამოაწერეს, საიდანაც რეგიონული ტელეკომპანიების წილი მხოლოდ 2 მილიონი იყო. ორ წელიწადში სახელისუფლო არხებმა ისევ მილიონობით ვალი დააგროვეს. 2012 წლის მონაცემებით სახელმწიფოს წინაშე საზოგადოებრივი მაუწყებლის დავალიანება თითქმის 3 მილიონ ნახევარია. რუსთაველის 5 მილიონ ნახევარი. Ხოლო ტელეკომპანია იმედის დავალიანება თითქმის 14 მილიონ ლარში ადგენს. ვრცელ რეპორტაჟს ამ თემაზე მეცხრე არხი ხვალ შემოგთავაზებთ.
Gheorghe Păciua, scola bași braldebulis deda, jurnalistev stau să schmiz, beca, țobehias dedam, rimat schak, aia metriarhi, jurnalist fizicuri, da situeri și eurat copa, cu cea și imdros miakena, rădisați ce nigă dăm grebici cu pe comentarii, mi s-a grebat sah și șesul nebartua se lu debăda. Dăm troul, dăm troul, dăm gamusulia aparatura, psahio, vidam omgherale, Gheorghe Păciua, anaclea și otridris in mocles. Scola bași e ce mi-tan li țobehia, ghi poliția zgușin ceabardam, teleam, hnizganul bași, zgalis raion și imalebăda. Sakmeze dacă obliac idever tip ironeba, dați uis poliției stanam șomeri Nicolas Zabagua, cartelebul informației istoret misi dahmare bidga Davida Tsobehia ocupirebul teritoriaz. Abhazetis ocupirebul teritoriaz, tavșe parebuli, Beka Tsobehia zugdidis poliția zgușin ceabarda. Și nega sakmeta sa ministrus mir, cartelebul ganshadebis mihaduit, ecmit anul madana șauli aghiera. Beka Tsobehia stanertat dacă obliac misi megobari, dați uis poliției stanam șomeri Nicolas Badagua, romalism amhtartan dacă afșirebit informația splobda. Dacă obliscan poliția am gardat sulis potu aparatit de mobiluri telefonia moigo, Gheorghe Păciua snate sau bibgolobis motivat, țar sosa sa heleben. Trez, imati gulit, schanaidatari, imhrib gahare buliro, damnașave, ikna, dagave buli. Madlubas, euneva, ojahi, șinagan satnata organuips, asati operativ, nici are vizatul. Schadan arceni, esari, sunt minazovis, mukuledobar. Este kacma, ce e hotmeti laris gulisuis kacimoga. Ocuperebult teritorizm, opiecmit, analit, dedam zugdi, ci tavat gadmoi, hanazda, poliția șabara. Kadave ti abhazeci, sada smagisi. Ojahi, ațiri, ca să apori a chebun. Era controlul de dat. Mizezi, susti, ce-am trisat, triton, triton, hoit, trisul apers. Rusavi Orisetarši amintervjus gasulis shemdeg Rimatskhak Aiestan komentaris chatsera 19 Ahmatzada, tumtsa is mtsdeloba incidentit dasrulda. 19 Ahis korrespondent Lasha Zarginavas pravdebulis deda tavs mashin daeskha, rodesats jurnalisti sakhshi shesulis nebartas eoldeboda. Damtrouli da mtsqobridan gamosulia aparatura, natsemia jurnalisti. Pralis damkitsebis shemtkhovashi Beka Tsobehias 7-dan 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Bună, Mirabișulis, Erdogani, vizita Bakoši, Raza Isaubre, Sakartlos premier, Mada Azerbaidžanis prezident. Sakartlos premier, ministri Saparats, vizita informația Argaud Celebia. Mirabișulis, Tumrobišas, Rebalievis, oficialul Rivab Gordiu, Treba. Kanshade Bašinat, Kamerom, Hareb, politicul Ridei, economicul Ritem, Bisgarda, Shuasak, Ithabis, Ganihile, Stumca, Ihotuare, Shuasak, Ithiarčev, Nebiganshade Bašimiti, Tebuli, Araris. Kharisupleba Sakartlos, Imtshorobi, etnicul Azerbaidžan, Lebiskmebiš, Čirdeba, Analitikosevi, Ečkoš, Arak, Eneben, Impact, Romalievis, Eda Mirabišulis, Restaurant, Sakartveloši dagegmil saparlamentu archevnebs ukavširdeba. Bakoši Vano Merabišvilisa da Ilham Alijevis shekhvedris shesakheb informatsia Azerbaidžanis prezidentis web gverdze gamokveqnda. Ganihila tu ara Vano Merabišvilma Ilham Alijevtan shekhvedrisas Sakartveloši sashemodgomo danishnuli saparlamentu archevnebis sakitxi. Saparlamentul umravlesobaši amaze pirdapir arsaubroba. Ara saparlamentul opozitsiaši ki miachniet rom es shekhvedris ert-erti mtavari tema iqo. Merabišvili ეხლა გახდა პრემიერი, ამიტომ ცხადია პირველი ვიზიტი იქნებოდა აზერბაიჯანში. ეს არის არასტორი მიდგომა. ამდოგარი მიდგომებით მაშინ მერაბიშვილი არ უნდა გადაადგილდეს არც სასონფეთში, არც თურქეთში, არც უკრაინაში. მერაბიშვილის ვიზიტი ალიევთან პირდაპირ უნდა უკავშირდებოდეს ყველა ლოგიკით მომავალ საპარლამენტო არჩევნებს. თუმცა ეს არის ტრადიციული სქემა, რომელსაც იყენებდა მიხეილ სააკაშვილიც, ადრე შევარდნაძე იყენებდა, მაგრამ ეს სქემა ახლა არ იმუშავებს, ვინაიდან აზერბაიჯანში, სასომხეთში ძალიან კარგად ხედავენ, რა პოლიტიკური რეალობა არის საქართველოში. Bakoši pikroben, rom Sakartvelos premieris Ilham Alijevtan vizitma Sakartveloši mtshovreba azerbaidžanul elektoratze sheidzleba gavlena ikonios. Ის ფაქტი, რომ პრემიერ-მინისტრად დანიშნვის შემდეგ მერაბიშვილი პირველად აზერბაიჯანს ეწვია, საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის სიგნალია. თუ კი ამ კუთხით ვიმსჯელებთ, შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ ეს აზერბაიჯანელ ამომრჩევლებზე გავლენას იქონიებს. საქართველოს აზერბაიჯანული სათვისტომოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მნიშვნელობაზე განცხადება თბილისში მყოფმა ეუთოს უმაღლესმა კომისარმაც გააკეთა. მნიშვნელოვანია, რომ ქვემო ქართლში მცხოვრებ აზერბაიჯანელებს აღიქვამენ არა მხოლოდ როგორც საარჩევნო ელექტორატს, არამედ ცდილობენ მოახდინონ მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში. ბოლო წლებში არაერთი ნაბიჯი გადაიდგა ამ ადამიანების საარჩევნო პროცესში ჩართვის მხრივ. ვიბედოვნებ, რომ ვინც არ უდამოვიდეს არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში არსებულ კურსს შეინარჩუნებს.
Problema imaši ari kartuli problema ara mak praktika shi ara med imaši rom ak mtskhovrebi azerbaijanlebi da somkhebi upro meti qurodgebit usmenen azerbaijans da bakus da erevans vidre sakutar bedigvals da sakutar gadatsotlebas arghebuloben საქართველოში მოსახლეობის უკანასკნელი აღწერის თანახმად 284.761 ეთნიკური აზერბაიჯანელი ცხოვრობს. Სამხედრო ძალებიდან ოფიცრების პენსიამდე დათხოვნა მასობრივ ხასიათს იღებს. თავდაცვის სამინისტრო სახელმწიფო ბიუჯეტს სამხედროების ხარჯზე უფრთხილდება და მათ ვადაზე ადრე ათავისუფლებს. სამსახურიდან ოფიცრების გაშვება პენსიაზე გასვლამდე რამდენიმე კვირით ადრე ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სამხედრო მოსამსახურე კუთვნილი პენსიის გარეშე რჩება. პენსია კი შემთხვევაში 500 ლარსაც შეადგენს. საკადრო წმენდის ყველაზე მასშტაბური ფაქტი გასულ წელს მოხდა, როდესაც ტესტირების შედეგად სამსახურიდან 250 პოლკოვნიკი და ვიცეპოლკოვნიკი დაითხოვეს. Pensia dar cenile sam credeau bisum rolesaba am gadat scotile basușul, baciu axalaias u cașireps. სამხედრო ძალებიდან დათხოვნილ ოფიცერთა უმრავლესობა სახელმწიფო სამხედრო პენსიას არიღებს. ტენდენცია 2008 წლიდან დაიწყო და მაღალი და საშუალო რანგის მოსამსახურებს პენსიაზე გასვლამდე რამდენიმე კვირით ადრე ათავისუფლებდნენ. გენერალთა კლუბში ეჭობენ, რომ ოფიცერთა გათავისუფლება შესაძლოა ბიუჯეტის დაზოგვას უკავშირდებოდეს. Mă imaz gătut ro, dait ho es halki jaridan, romelsats ori kvira da 10 dghi aklda sapensiu asakande miqzevis. Ras mivatserot es. თავისუფალი დემოკრატების წევრი ლევანი ზორია, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირების საკითხებზე მუშაობდა, ამბობს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს ტენდენცია უარყოფითად აისახება პირველ რიგში მოქმედი პოლიციელების მოტივაციაზე. ეს არის ზუსტად ხელისუფლების მახასიათებელი თვითნებურად ნებისმიერ დროს, როდესაც მინისტრს მოეპრიანება, გაათავისუფლოს ძალოვანი უწყობის თანამშრომლები. თავდაცვის მინისტრის ცნობილი სამი დედამ პირველივე პუნქტი სოციალურ უზრუნველყოფას ეხება. უწყების მიერ გავრცელებულ ინტერვიუებში ყველა სამხედრო სწორედ ამ კომპონენტს უსვამს ხაზს. როდესაც ჯარისკაცი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო ზრუნავს მასზე და მის ოჯახზე, როდესაც ის ასევე დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო არასოდეს მიატოვებს არც ომის და არც მშვიდობიანობის დროს, ის რა თქმა უნდა უფრო მეტი მოტივირებული იქნება და უფრო მეტად მოეკიდება საქმეს. კვლევარი საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში გიორგი ანთაძე, როგორც კანონმდებლობაში, ასევე საპენსიო სისტემაში არსებულ ხარვეზებზე მიუთითებს. გარკვეული ტენდენციაც არის, როდესაც შეიარაღებული ძალებიდან საკმაო რაოდენობის მნიშვნელოვანი რაოდენობის ადამიანები და გაშვებული ისე, რომ მათ საპენსიო ასაკს ვერ მიაღწიეს და გარკვეულწილად ჰაერში დარჩნენ. დღევანდელი კანონმდებლობით სახელმწიფო კომპენსაციის მაქსიმალური ზღვარი 560 ლარს შეადგენს. სპეციალისტების განმარტებით სამსახურიდან დათხოვნა მარტივად რეორგანიზაციის მოტივით შეიძლება. თავდაცვის სამინისტროში კი ყველა მინისტრის შეცვლას რეორგანიზაცია მოყვა. Ორი ვალიტა და ორი ქვეყნის პროდუქცია 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ახალგორში სავაჭრო ობიექტები ისევ ძველებურად ფუნქციონირებს. რაიონში ზოგი მაღაზია თბილისიდან შესული პროდუქციით მარაგდება, ზოგი კი ვლადიკავკაზიდან. შესაბამისად ყიდვა გაყიდა რუსულ რუბლში ხდება და ქართულ ლარშიც. როგორია დღევანდელი ახალგორის სავაჭრო ობიექტები და ცხოვრება ოკუპირებულ ზონაში? გაზეთ რეზონანსის ჟურნალისტის მარი ოთარაშვილის რეპორტაჟი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. Folkloristi Rezo Chocheli 2008 წლის აგვისტოს ომამდე და ომის შემდეგაც ახალგორის ბაზრის შესასვლელში ზის და ძველებურად უკრავს. აქ თავის ხელნაკეთ ფანდურებსა და ხის კოვზებს ყიდის. ეხლა უყურებ ხუნო, ეხლა დედა. აი ეს რამე მაგ აქ 7, ემა კიდე 12. ემა ახლო ახლო დაგენა. ეხლა უყურებ ახლო ახლო. არა, არა, ნუ შინაურებს, ჩაბარებს მაქ. ომის შემდეგ ახალგორის ბაზარში არაფერი შეცვლილა. ყოველ კვირა დღეს დილით ადრე ახლომდებარე სოფლებიდან, ლარგვისიდან, ბოლიდან, მოსაბრუნიდან ძველებურად ჩამოდიან და რძის ნაწარმს, ხილს, ბოსტნეულს ყიდიან. ბაზარი ძალიან კაი ბაზარია. სადაც არის ყოველ კვირას არის. ყოველ კვირას არის, ყველაფერიც არის. ახალგორის რაიონულ ცენტრში სულ 10-მდე მაღაზია, მაგრამ 3 მთლიანად რუსული პროდუქტით მარაგდება. პროდუქცია კი ვლადიკავკაზიდან შემოდის. საქონელი იყიდება როგორც რუსულ რუბლზე, ასევე ქართულ ლარზე. რუსეთიდან შემოდის ეს პროდუქცია და როგორც ვიცი, აი ეს რაც შემოსული არის საკმაოდ იაფად გადის წეროვაში.
Am magaziashi kartuli produktsia iqideba. Fasad rublits atseria da larits. Magaziis mplobelebi gela da besomakharashvilebi kamerastan laparaks eridebian. Kamqidveli ki ambobs rom rayonshi khalkhi simtsiris gamo kargi vajroba ar aris. Tumtsa ukve zapkhulia da tseromashi mtskhovrebi akhalgorelebits mshobliur rayons stumroben. Sakutar sakhkarshi ukve dasasoneblat chasulebi an rayonis parkshi ertobian an mdinare ksanze grildebian. Varzuniki am sahelit mohtua cartului istoriul zegli Varzia somhur gamutsemashi cartului Agbanis webpistraus nistam 30 juris monastri shemdeg somehi istorikosebis natsili amdgitseps rom Varzia somhuri arhitekturis zeglia freskebi tsartserebis stili cartuli metsnierebis somehi kolegebis dasmas absurds utsodeben upro metits soret aseti faktebi itsobs erovnul shughs metsnierebi gamosavals cartuli zeglebis shesheb nashromebis momzadebashi khedaven romlits khoda sva kveqanashi gartseldeba da mqlevarebsa da turistebs moizitavs. Ეს სომხური არქიტექტურული ძეგლების 14 ომეულის მეცხრე ტომია. Სომხური ისტორიული ძეგლების გვერდით 494 გვერდზე მე-12 საუკუნის ძეგლი ვარძია ვარძუნიკის სახელით არის მოხსენიებული. მაღალპოლიგრაფიული წიგნი გასულ წელს სამუელ კარაპედიანმა გამოსცა. ისტორიკოს ჯაბა სამუშიას წიგნი ვარშავაში ქართულმა სტუდენტმა გადასცა. Ეს არის ცდელობა, რომელთაც მათ სურს ორი კურდღელი დაეჭინა. Პირველი ის, რომ ჯავახეთში მცხოვრებ სომხებს ჩაუნერგონ იმისი განცდა, რომ ისინი ისტორიულ მათ მიწაზე ცხოვრობენ. Და მეორე ნაწილი ეს არის სუფთა კომერციული. Ანუ კომერციულ თვალსაზრისით, რომ აი ასეთი სახის პროექტებს, როგორც ჩანს, სომხეთში და სომხეთის გარეთ მცხოვრებ სომხებში გარკვეული ინტერესია. Წიგნში ავტორი ვარძია სომხურ ტაძრებს იმის გამო აკუთვნებს, რომ ცირეხნით ანექსიის გამო ჯავახეთი სომხეთის ტერიტორიაზე შედიოდა. Იყო ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში და ახლობით მეორე პირველ საუკუნეში სომხებმა მიიტაცეს ჩვენგან ეს ტერიტორია, მაგრამ ცოტა ხანში ისე უკან იქნა დაბრუნებული. Ეხლა ეს ტერიტორია ყოველთვის შედიოდა ქართული სახელმწიფოს შემადგენლობაში. Ქართული ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ იყო ყოველთვის. Ვარძია ერთადერთი ქართული ტაძარი არ არის, რომელიც სომხურ გამოცემებში სომხური არქიტექტურის ძეგლის სახით მოხვდა. მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეპანიანი წიგნის ავტორ სამუელ კარაპედიანს არატოლერანტულობაში ადანაშაულებს. თუმცა სტეპანიანი ვარძია ვარძუნიკის საკითხს პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს. Წინას არჩევნად აუცილებლად ამოიღებენ ესეთი ტიპის მასალებს. აუცილებლად იქნება მცდელობა, რომ ეთნოსთა შორის შუღლის გაღვივება მოხდეს საქართველოში. არ გამორიცხავ სხვა ტიპის ეთნოსთა შორის და რელიგიათა შორის შუღლის გაღვივების მცდელობებს. ეს არის უფრო საშიში. ქართული ძეგლების გარშემო გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად ქართველი ისტორიკოსები კულტურისა და განათლების სამინისტროს ვარძისა და სხვა ტაძრების შესახებ ნაშრომებისა და წიგნების გამოცემას ურჩევენ. Când ocurăt metrele artrasate, ceea ce îmi osmena asta, vește gidlia de radio, tunob de FM, otmos, dat rameti. Sorpli de asul de auto s-a gzaoșem, trova cu taisi de stafonis, gzaze, sopel, bardu, bantanga, da, ciarba, bulisic, carit, modrau, școda, gerbem, vește, geaha, șemdeki, da, s-a urtit de nagmu, s-a urtit scan, modrau, mercedes, smargi, s-a gzaoro, microautobus. Și geaha, bam, zlieri, apet, keba, gamuit, ia, garțele, buli, informații, da, upa, automobili, s-a urtit de microautobus, un copil, hutim, gzaori. Asta e hut, ma, da, mi-an, ma, zlieri, da, troba, mi-i romat, ganerti, da, șa, bulis, მოგმარება განსაკუთრებით მძიმეა. Ჩვენ დავარტყა და მე შემდეგ იქით გადაჭერებული სიცხეს ვიდო. Ეუბნებით Mercedes-ის მარკის მიკროავტობუსი და ამაზე ამბობენ Opel-ი არისო და რა ვიცი მეტია რასაც თქვენ უყურებთ იგი მეტი არაფერი. რა დაინახე კონკრეტულად ჩეს? არაფერ მე მოვედი. Არის დაღუპულები არიანუ ამბობენ Skoda Octavia და მეორე არის მარშრუტი და რა მარკა არ ვიცი დამწვარია ეს სიტუაცია. რა მოხდა როგორ არა? არ ვიცი და არ ვიცი ჩვენ გამოძახება შემოგვიდა და ხვდა ესეთი სიტუაცია და ნაჩენი არ ვიცი. სამზრო მიკროავტობუსია? არ ვიცი. რამდენი ადამიანია და? ჯერჯერობით არ ვიცი დამწვარია შენი და არ ვიცი. Დღეს ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 12 კანდიდატი. კოალიციის სახელით საპარლამენტო მანდატების მოპოვებისათვის გურჯაანში მანანა ბერიკაშვილი იბრძოლებს, თელავში გელა სამხარაული აბაშაში ირაკლი საბულუა, სენაკში გურამოდი შარიაფოჩი ეკაბესელია, ლენტეხში გია გაზდელიანი, ბათუმში მურმან დუმბაძე, ქედაში დავით ანანიძე, ქობულეთში ფატი ხალვაში, შუახევში შოთა ზოიძე, ხულოში ზია საგინაძე და ხელვაჩაურში როსტომ ხალვაში. მაჟორიტარობის 12-ვე კანდიდატი დღეს ბიძინა ანიშულ მათავა წარადგინა. დაიწყოთ კახეთით.
Manana Berigashvili, Kalbatoni Manana Berigashvili, gakhlavt Gurjanis majoritarobis kandidat. Khelovnebis metsenebata doktori gakhlavt, Kalbatoni Manana profesori, rejisori. Kela Samkharauli gakhlavt, Telavis majoritarobis kandidat. Ekonomistia profesiit, Telaveli Katsia. Იცის ყველა პრობლემა თავისი კუთხის. სამეგრელოს რეგიონზე გადავდივართ. ირაკლი საბულუა. ახალგაზრდა, მოძანეთ. აბაშის კვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად აქვს ძალიან კარგი სამუშაო გამოცდილება. ბატონი გურა მოდიშარია. Mărgiți, gura modișarie, și emile s-a atorit să obru, s-a risaut s-ar bironeva. Serali, dramaturgii, s-a zugă de mogoațe, Zalian, s-a hodat lea de mie, nu-i da? Sunt gândit Zalian, s-a interesat ca în dat dicneva. Senac, digam, senac, senac, s-a majoritar obis ca în dat digaflat. Calbatonie ca veselia, poți s-a majoritar obis ca în dat digaflat? Cargatis, nu. Egas, iuristi, colasat, cargat. Sunt avocat, eu cred că am sfârșit. Ne-am văzut că a fost un gafat? Nu e Gurjan, și nu am rom. Esari, care s-a dat Skyzer, da, mama ce mi da, ragat valis da brune, momente tar se bops. Nu e doar imitoros, samțul harot, holot, es bolot, febia, meșeveche, adamianeps, șehe barasat, cuia, ragat scargat de confortul la tchorob de Gurjan. Da, zalian, ce am tuis, elazem nici nu oni gafta, da prioritetul lui titeul adamianis, ketil greu. Cartul ეცნების დაკავებული წევრები ამ წუთებშიც წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებიან. Ოფიციალურად ბრალი მათთვის ჯერჯერობით არ წაუყენებიათ. Თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაკავებულები უკანონო გარიგებაში დაადანაშაულა და ამის დამადასტურებელი ოპერატიული მასალაც გაავრცელა. ბრალდებას კატეგორიულად უარყოფენ ქართული ოცნების წარმომადგენლები და პოლიტიკური ნიშნის დევნაზე საუბრობენ. Cartul ეცნების სამი წევრი საღამოს თითქმის ერთდროულად დააკავეს. Კონსერვატიული პარტიის წევრი მერაბ კაჭახიძე საპატრულო პოლიციამ და სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა პირებმა ქუჩაში აიყვანეს. ეროვნული ფორუმის წარმომადგენლებს თეიმურა შეყვაშვილსა და ტარიელ ქარდავას კი პოლიცია სახლში ესტუმრა. Იყო ზარი შემოვიდა ერთი სადღაც ჯერს ორი ბიჭი სამი ბიჭი მერე კიდე სულ საერთო ჯამში ერთი 8 ალბათ 10 ადამიანი განუცხადეს რომ დაკავებული ხარ ესე იგი რაღაცის გამო და ვერ გავიგეთ რის გამო ლაპარაკობდნენ კოალიციის წევრების დაკავების მიზეზი დღეს გახდა ცნობილი როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპერატიული მასალა გამოაქვეყნა და ბრალდებულები უკანონო გარიგებაში დაადანაშაულა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ვიდეო ჩანაწერში ნაჩვენებია კონსერვატიული პარტიის ხდომა, სადაც ბრალდებული მერაბ კაჭახიძე თანამშრომლებს პარტიის ანგარიშზე თანხის გადარიცხვის ინსტრუქციას აძლევს. გამოძიება ჩანაწერის საფუძველზე აცხადებს, რომ კოალიციის ხელთ არსებული ფული ათეულობით ფიზიკურ პირზე უნდა გადანაწილებულიყო, რომლებიც საკუთარი სახელით პარტიისთვის შეწირულობას განახორციელებდნენ, რაც სისხლის სამართლის 164 პრიმამუხლის დარღვევაა. Ეს მასალა გამოტანილია შინაგან საქმეთა სამინისტროს, როგორც კიცებულება რაღაც დანაშაულის, როდესაც ეს არის ჩვეულებრივი ინსტრუქცია, რომელსაც კაჭახიძე უტარებს პარტიის წევრებს, რომ ზუსტად იქ მოხდეს ის თანხა, შემოწირული თანხა, რომელზეც არის ლაპარაკი. შესასას მიერ გავრცელებული ოპერატიული მასალა კონსერვატიული პარტიის ერთ-ერთმა წევრმა ეკალომიამ ჩაწერა, თუმცა ეკალომიასთან გასაუბრება შეუძლებელი აღმოჩნდა, მის პირად ნომერს პოლიციის თანამშრომელი პასუხობს. Алло. Алло, გამარჯობათ, ეკა მინდა თუ შეიძლება? ეკა ვეთაღირა პარაკებად. თქვენ მიმწენდებით? მე პოლიციის თანამშრომელი. ვიდეო ჩანაწერში არჩენან დანარჩენი დაკავებულები ეროვნული ფორუმის წევრები თეიმურა შეყვაშვილი და ტარიელ ქარდავა. თუმცა შიშესის გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ეროვნულმა ფორუმმაც იმავე სახის გარიგებაში მიიღო მონაწილეობა, რაშიც კონსერვატიულმა პარტიამ. ვესაუბრე გამოძიებელს, ბრალს წაუყენებელ სავარაუდო თვალ, დღეს აღარაფერი აღარ მოხდება. ამ დროისათვის ქართული ოცნების სამივე წევრი დაკავების დროებით იზოლატორში იმყოფება, ადვოკატების საქმის გასაჩივრებას გეგმავენ.
Cristina Ivanishvili's interesebs saartashorso yuridiuli kompania Skadeni daitsavs. Koalitsiis lideris dava sakartvelos khelisuflebastan soplio bankdan arsebul sainvestitsio davatan gavkhivis saartashorso tsentshi uakhloes momovalshi daitsqeba. Ivanishvili ukve shekhda kompaniis tsarmomadgleb shekhodras Skadenis Londonis ofisis khemdgoneli David Herlichi da Washingtonis ofisis khemdgoneli Gregory Bestor Gregi estrebodnen. Gregory Gregi 1998 წელს თეთრი სახლის იურისტთა ჯგუფის ხელმძღვანელი 2009-2010 წლებში კი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბარაკ ობამას პირადი მრჩეველი იყო. რაც შეეხება კომპანია Skadens, ეს არის ცნობილი საერთაშორისო იურიდიული კომპანია, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში 2012 წლის საუკეთესო იურიდიულ კომპანიად დასახელდა. აღნიშნულ ჯგუფში მოღვაწე 126 იურისტი მსოფლიოს საუკეთესო იურისტთა სიაშია შეყვანილი. In a proceeding ჩვენ შევთანხმდით რომ წარმოვადგინოთ ბატონი ივანიშვილი ლონდონში მსოფლიო ბანკთან არსებულ საინვესტიციო დავათა განხილვის საერთაშორისო ცენტრში. განაცხადოთ სასამართლოში ვაჩვენოთ მტკიცებულებები და წარმოვადგინოთ ფაქტები რომელიც დაკავშირებულია თავრობის იმ ძალისხმევასთან რაც ბანკის განადგურებას შეეხება და რაც ბატონი ივანიშვილის სახელს უკავშირდება. ეს ფირმა მოწოდებული არის რომ დაიცვას ბატონი ივანიშვილის და სხვა იმ უცხოელ ინვესტორთა დარღვეული უფლებები, რომელიც საქართველოს რომელთა უფლებების დარღვეული იქნა საქართველოს ხელისუფლების მიერ გასული წლის ოქტომბრიდან დღემდე. ყადაღამ მეორედ მაესტროს კუთვნილი კიდევ 8000 თეფში პროკურატურის მოთხოვნით დააყადაღეს. მაესტროს ხელმძღვანელობა სასამართლოს გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოში გასაჩივრებას გეგმავს. მანამდე ტელეკომპანიისთვის სატელიტური ანტენების მიწოდება დროებით შეჩერებულია. Maestro satelituri antenebis morigi partia da uqadaghes. Telekompaniis generalur direktors amis shesakheb ekonomikuri gaformebis zonidan atsnobes. დამეკავშირდნენ საბაჟოდან და მითხრეს, რომ ეს ტვირთიც დაყადაღებულია იმ განჩინების საფუძველზე, რაც გამოიტანა სასამართლომ პროკურატურის შემდგომლობით. როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, ზარალი, რომელიც მაესტროს მიადგა, საშუალოდ $150-დან $200,000-მდე მერყეობს. არის ზარალი, იმიტომ რომ ეს გადამზიდავი კომპანია, ვინც გვემსახურებოდა, იმის მანქანები ჩავიდა საწყობმა არ მიიღო დგას სადგომზე და ასე შემდეგ. ზარალი ძალიან დიდი. თბილისის საქალაქო სასამართლომ პროკურატურის მოთხოვნით მაესტროს კუთვნილი 8000 ანტენა რამდენიმე დღის წინაც დააყადაღა. ტელეკომპანიის განცხადებით ანტენები მაუწყებლობის გაფართოების მიზნით მოსახლეობისთვის შეღავათიანი პირობებით უნდა მიეყიდათ. თუმცა პროკურატურამ ეს ამომრჩევლის მოსყიდვის თვალთმაქცურ გეგმად შეაფასა. გამოძიებას აქვს საკმარისი მტკიცებულებები, რომლის მიხედვითაც ჩეპესე მაესტრომ პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანიის ჩეპესე ელიტა ბურჯის წარმომადგენელთა მიდითებით თვალთვაქსური გარიგების გზით საქართველოში შემოიტანა ათასობით სატელიტური ანტენა, რომელიც უნდა დარიგებულიყო ქართული ოცნების ასარგებლოდ. ეს განცხადება გენერალურმა პროკურატურამ ანტენების მეორეჯერ დაყადაღების შემდეგ გაავრცელა. ბუნებრივია, ჩვენ ამასაც გავასაჩივრებთ კანონდადგენილ წესით, ისე ვიმეორებდო, დიდი მოლოდინი არ აქვს, რომ ეს საჩივარი იქნება დაკმაყოფილებული, თუმცა ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ შემდგომში საერთაშორისო სასამართლოებმა მიიღონ ეს საქმე წარმოებაში და შესაბამისად შეაფასონ რამდენად კანონიერად იქნა გამოტანილი მოცემული გადაწყვეტილებები. ტელეკომპანიის ხელმძღვანელობა მომხდართან დაკავშირებით საგანგებო განცხადების გავრცელებას ხვალ გეგმავს. მისი ინფორმაციით ამჟამად საბაჟოზე მაესტროს კუთვნილი 17000-მდე ანტენაა დაყადაღებული. ჩვენ ბასის გამოსამშვიდობებელი წერილი ქართველებს მე მიყვარს საქართველო ასე იწყებს შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ფეისბუქში საკუთარ გვერდზე გამოქვეყნებულ წერილს. ჩემთვის ძალიან მტკივნეულია ამ ლამაზი მიმზიდველი ქვეყნის დატოვება, ვინმე იფიქრებს რომ აქ ძალიან ბევრი პოლიტიკა ერთულ მოსახლეზე. მე ვიტყოდი რომ ეს აჩვენებს როგორ ღრმად განიცდიან ქართველები თავიანთ მომავალს. ჯონ ბას აგვისტოში რიჩარდ ნორლანდის შეცვლის. ჩემთვის ძალიან მტკივნეულია ამ ლამაზი მიმზიდველი ქვეყნის დატოვება, ვინმე იფიქრებს რომ აქ ძალიან ბევრი პოლიტიკა ერთულ მოსახლეზე. მე ვიტყოდი რომ ეს აჩვენებს როგორ ღრმად განიცდიან ქართველები თავიანთ მომავალს. ასე გამოემშვიდობა სამწლიანი მუშაობის შემდეგ ამერიკის ელჩი ჯონ ბასი საქართველოს. ამერიკელი დიპლომატის წარმატებულ მისიაზე უკვე საუბრობენ პოლიტოლოგები. ექსპერტები ხაზგასმით აღნიშნავენ იმას, რომ ბასმა დიპლომატიური საქმიანობა საქართველოში ყველაზე რთულ პერიოდში, 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაიწყო. ელჩის მოღვაწეობა პირველ რიგში დაიწყო ის პრაქტიკულად ომის შემდგომ, როდესაც საქართველოს ჭირდება ძალიან ძლიერი მხარდაჭერა ეკონომიკური რეაბილიტაციისათვის, უსაფრთხოების სისტემის კვლავ აღდგენისათვის, საერთაშორისო ასპარეზზე ძლიერი მხარდაჭერა ჭირდება და შეერთებულ შტატებისა და ამიტომ აქ იყო საკმაოდ რთული სამუშაო მისთვის, საკმაოდ ბევრი სამუშაო.
Americanii diplomatii საქართველოში მოღვაწეობას დადებითად აფასებენ მისი ქართველი კოლეგები. Diplomatii Zura Abashidze ფიქრობს, რომ ჯონბასი აქტიურად ინტერესდებოდა შიდა პოლიტიკური პროცესებით და მისი განცხადებები ხშირად გამხდარა როგორც ოპოზიციის, ასევე მართველი გუნდის კრიტიკის საგანი. Ჩვენი საზოგადოების მოთხოვნით ის საკმაოდ აქტიურად მონაწილეობდა საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. Ის აკეთებდა განცხადებებს, იძლეოდა რაღაც შეფასებებს, ხვდებოდა ჟურნალისტებს. Ეს აუცილებელი ატრიბუტიკა არ არის ელჩი საქმიანობისა, მაგრამ ამ შემთხვევაში, ნუ რახან, ასე ვთქვათ, ჩვენ ასეთი ურთიერთობები გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ის აკეთებდა. Ამერიკის ელჩის თანამდებობაზე ბას რიჩარდ ნორლანდის შეცვლის, რომელმაც უკვე გაიარა რამდენიმე მოსმენა ამერიკის სენატში. ელჩობის კანდიდატმა საგარეო კომიტეტის უწყობაზე საქართველოში წინასაარჩევნო მდგომარეობასთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი მოხსენებაც წაიკითხა. Საქართველო ჩვენი პარტნიორი ქვეყანაა და იგი ახლა გარდამავალ პერიოდში იმყოფება. ვიცი, რომ ადგილი აქვს მცდელობას, რომ იმ პირების უფლებები შეიზღუდოს, ვისაც არჩევის უფლება აქვს, მათ არეძლევათ სამართლიანი და კონკურენტული გარემოს შესაძლებლობა. დიახ, მოგდის ინფორმაცია ოპოზიციური კანდიდატის შევიწროების შესახებ. არჩევნები საქართველოში, მიუხედავად პროგრესისა, შეშფოთების საფუძველს იძლევა. უკვე ახალი ელჩი რიჩარდ ნორლანდი ჯონბას აგვისტოს დასაწყისში შეცვლის. Ცაგერის რაიონში სოფელ გვესოს ციხესიმაგრე გადაუდებელ სარესტავრაციო სამუშაოებს საჭიროებს. ანტიკური პერიოდის ძეგლის სადღეისოდ ნანგრევებათა აქცეული ნგრევა სიძველესთან ერთად რთული კლიმატით იწვევს. ადგილობრივი ხელისუფლება მხოლოდ ძეგლის გაწმენდასა და განათებას ახერხებს. მოსახლეობა პასუხისგებლობას კულტურის სამინისტროს აგისრებს. Ცაგერის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის წარმომადგენელი დავით კოპალიანი ლეჩხუმის ტერიტორიაზე არსებულ გვესოს ციხესიმაგრესთან დაკავშირებით შეშფოთებას გამოთქვამს. მისი თქმით, ანტიკური პერიოდის ძეგლი დღეისთვის ნანგრევება და აქცეული. დარჩენილი ძეგლები სავალალო მდგომარეობაშია. საჭიროებს ხელისუფლების ყურადღებას და მოწოდებული ორგანიზაციების, რა თქმა უნდა, მიშველებას. Როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, ციხე კოშკების რეაბილიტაცია კომუნისტური რეჟიმის შემდეგ არ მომხდარა. Ციხე იყო უფრო შედარებით უფრო დიდი. Და მე ზაფხულის პერიოდში როგორც ხინვებმა და ამას სამუშალა ძისხლია ძისხია. კულტურის სამინისტროს მიერ გაკეთებულია ჟამამისი ძეგლების პასპორტიზაცია და თუკი დაიგეგმება მათი მხრიდან სერიოზული სარესტავრაციო სამუშაოები, ადგილობრივი ხელისუფლება თავისებურ ფარგლებში, რა თქმა უნდა, მონაწილეობას მიიღებს ამ ძეგლების აღდგენასა და შენარჩუნებაში. ადგილობრივი თვითმმართველობა ისტორიული ძეგლების დაცვას მხოლოდ გარე განათებითა და გაწმენდითი სამუშაოებით ცდილობს. ავღანელ ჯარისკაც ფრანგი სამხედროების კვლობისთვის სიკვდილით დასჯიან. სასამართლოს გადაწყვეტილები და აბდულ საბორს ჩამოახრჩობენ. კვლობა 2012 წელს სამხედრო ბაზაზე მოხდა. ავღანელმა სამხედრომ ფრანგ ჯარისკაცებს ცეცხლი გაუხსნა, შედეგად 4 მათგანი დაიღუპა, 15 კი დაშავდა. ინციდენტის გამო საფრანგეთის ხელისუფლებამ ავღანეთთან თავისი სამხედრო კონტინგენტის გაყვანა დააჩქარა. ფრანგი ჯარისკაცები კონფლიქტის ზონას 2013 წლის ბოლომდე დატოვებენ. Ბრძოლა დამასკოსთვის სირიის არმიასა და მეამბოხეებს შორის დედაქალაქის ქუჩებში შეტაკება გრძელდება. ოპოზიციონერების მტკიცებით ამბოხებულებმა ქალაქის მნიშვნელოვანი ნაწილი დაიკავეს. საბრძოლო მოქმედებები დამასკოს რამდენიმე უბანში ერთდროულად მიმდინარეობს. ქუჩებში მძიმე ტექნიკა გამოჩნდა, სახლების სახურავებზე მობილიზებულები არიან სნაიპერები. საბრძოლო მოქმედებები უკვე სირიის დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩებში მიმდინარეობს. შეტაკებები გრძელდება ქალაქის სამხრეთ ნაწილში, მიდანის რაიონსა და აეროპორტთან. დაპირისპირებულ მხარეთა სამიზნეში მინარეთებიც მოხვა. ისრაელის დაზვერვის ინფორმაციით ბაშარ ასადი დამასკოზე კონტროლს გარგავს. ოპოზიციის მტკიცებით დღეს მეამბოხეებმა საბრძოლო ვერტმფრენი ჩამოაგდეს. სირიის დედაქალაქში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების ამსახველი ვიდეო კადრები სოციალური ქსელებით გავრცელდა, სადაც კარგად ჩანს, როგორ აფეთქებენ მეამბოხეების სამთავრობო ჯარების ტანკებს. დღეს დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იორდანიაში სირიელ დევნილთა ბანაკს ესტუმრა. იორდანიის მთავრობის მონაცემებით ქვეყანა 130,000 ადამიანმა დატოვა. Terrible to hear the accounts of what has been happening from შემზარავია მოისმინო ის ისტორიები, რაც ამ ხალხს თავს გადახდა. ჩვენ შევიტყვით, რომ შვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ საჰაერო იერიში განხორციელეს და მძიმე იარაღი გამოიყენეს. ეს არის ასადის რეჟიმის ბარბაროსული საქციელი. სირიაში ძალადობის გამო დევნილთა რაოდენობა სწრაფად იზრდება.
Siriași conflictis bogoare biscuzepse sa sau protres, copii anani Moscovi și Rusia disprezidenci. Cauitanul Harsul Cerdit Kuenskeg m-a stat găsat suem probit gaerosalis, m-a fost Siriași și șuido bisartgena standaca ușilebit. Și eu am cargat uicit trompat, eu sunt de profesionali brzandebit, a didi popular obit sargebot. Vinde dacă ați spune trompat, el a fost gavo că te ptra cuenzi, ea da mugi de boli. Era și Siri, copil el ce se ciu, iar sunt bașara sa de chimiuri, iar a spus da gamă, o situație și pisgamo că ne va sargamorit. Titprinovebshi sakvebshi sakeravi nemsebi ipove. Shertebuli shtatebis gamodziobis federaluri byuro da Holandis samkhedro politsia aviakompania Deltas 4 titprinovshi mokhtar incidents idzieps. Amsterdami, Minneapolisis, Sietlisa da Atlantis reisebze sendvichebshi litonis nivtebi aghmoshta ris gamoz ert-erti mgzavri bordze sheuzlot gakhta mokhtartan dakavshebit tsiskhlis samartlis sakme aghitsra. Am pact ძალიან სერიოზულად ვეკიდებით და გამოძიებას ვატარებთ. Ინფორმაცია გავცვალეთ შეერთებული შტატების მხარესთან და ავიაკომპანიასთან. Უნდა დადგინდეს ვინ ჩადო ნემსების სენდვიჩებში და როგორ აღმოჩნდა ბორტზე. Stambulshi 42 sartulian tsatamjens tsetsxli gaushta khandris lokalizeba mekhandrebma drovlad moakherkhes khandris shedegad aravin daqupula arts dashaobula shenobashi romsats polatis koshki khuya turkuli elitisa da show biznesis tsnobili tsaromadgelebi tskhovroben. Escadrebi დღეს სტამბულში გადაღებული ქალაქის ცენტრში დილით 42 სართულიანი ცათამბჯენი სადაც ელიტარული ბინები, ოფისები და მაღაზიებია განლაგებული, ცეცხლსა და კვამლში გაეხვია. Ალმოდებული შენობიდან ხალხის ევაკუაცია დროულად მოხდა. Ხალხი გაიყვანეს ახლომდებარე შენობებიდანაც. Უსაფრთხოების მიზნით ჩაიკეტა მისასვლელი გზები. Მთელი შენობა კვამლში იყო გახვეული და სახლში ვერ შევდიოდით, რადგანაც ზემოდან ნანგრევები ცვიოდა. Კვამლის გარდა ირგვლივ არაფერი ჩანდა, ქარი კი ცეცხლს ავრცელებდა. Წინასწარი ინფორმაციით, ხანძარი კონდიციონერების სისტემის ტექნიკურმა გაუმართაობამ გამოიწვია. Ცეცხლი სარდაფში გაჩნდა, დაიწვა ცათამბჯენის ფასადის ერთი ნაწილი. შიგნით კი შენობა არ დაზიანებულა. Სახანძრო ბრიგადები ცეცხლს ვერტფრენებიდან აქრობდნენ. Ცეცხლი ქვედა სართულს მოედო და შემდეგ ზედა სართულებზე გავრცელდა. Მექანიკები ოპერატიულად მოვიდნენ და ხანძარი მალევე ჩააქრეს. მათ 80 წლის ქალბატონსაც უშველეს. ცათამბჯენის მეპატრონე გალათასარაის კლუბის ყოფილი პრეზიდენტი ადნან პოლატია. შენობა 2002 წელს გაიხსნა და მედიის ყურადღების ცენტრში ერთხელ უკვე მოექცა. 2009 წელს პოლატის კოშკში ერთ-ერთი ბიზნესმენის გახმაურებული მკვლელობა მოხდა. Compania Microsoft ma ofisis programis ახალი ვერსია გამოუშვა, რომელიც წინამორბედებისაგან განსხვავებული დიზაინითა და მეტი შესაძლებლობებით გამოირჩევა. Ახალი პროგრამა ნებისმიერი პერსონალური პლანშეტური კომპიუტერისა და სენსორული ეკრანებისთვის არის გათვალისწინებული. Ოფისი მჭიდროდ დაკავშირებულია სოციალურ ქსელებთან, აღჭურვილია ინტერნეტ-ტელეფონით. Ახალი პროგრამის დიზაინი Windows 8-თან არის შეხამებული, რომლის გაყიდვა ოქტომბერში დაიწყება. Სასტელი ვერსიის ჩამოტვირთვა Microsoft-ის ვებგვერდიდან არის შესაძლებელი. Სრული პაკეტი კი 2013 წელს გამოვა. A new version, a new... ჩვენ თამამი ნაბიჯი გადავდგით. Ახალი მოდერნიზებული ოფისი შეუდარებელი ეფექტურობით გამოირჩევა. Ახალი პროგრამა ძალიან მოსახერხებელია როგორც ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის, ასევე ბიზნესმენებისთვის. Სერვისი ჯერ კიდევ სრული არ არის და საბოლოო სახეს Windows 8-თან შერწყმის შემდეგ მიიღებს. Rigit Mekse, Shavzguis Jazz Festivali, Batumis Bulvarshi Festivali, Dghes Ghia Tsiskvesh Mozraoma Bendma, Menin Brasma Gakhsna. Mogvianebit ki koncertebi Club Take 5-shi gadainasrobs, sadats maqurablis tsinashe kartuli jgupebi gamovlen. Festivali 22 ივლისამდე გაგრძელდება და მის ფარგლებში კონცერტებს John Scofield-ი, Larry Graham-ი, Joe Calderazzo და სხვა მრავალი მუსიკოსი გამართავს. Shavzguis Tslevandel Jazz Festivals ბრაზილიური მუსიკის ანგებით Sergio Mendes-ი დახურავს. Tlevandeli festivali, ისევე როგორც ჩარშან შენსან წინდელი, განსაკუთრებულია იმით, რომ ძალიან განსხვავებული საფესტივალო პროგრამა არის, ძალიან მრავალფეროვანი, განსხვავებული მუსიკალური სტილები, ერთმანეთისგან განსხვავებული ჯგუფები დაწყებული საკმაოდ სერიოზული ჯაზით, დამთავრებული დიდი დისკოტეკით, რომელსაც მაგალითად Black Eyed Peas-ის ერთ-ერთი სოლისტი დაბო გამართავს აქ. Funky არის, Latino არის, ბრაზილიური ჰანგებს გაიგებთ, ამიტომ მე ვფიქრობ, ნებისმიერი ადამიანი თავისი პირადი მუსიკალური პრეფერენციების და მიუხედავად თავისთვის იპოვის რაღაცა საინტერესო.
Pajar Azarashvili simgherebis 4 tomeuri akhal krebulshi kompozitoris qvarze tsnobul simgherebtan ertad cheusrulebeli natsarmoebebits a shesuli. Pajar Azarashvili simgherebi Moris Potskhishvilis, Petre Gruzinskis, Vakhtang Gogolashvilis da didi kartveli klassikosebis leksebzia shekmnili 4 tomeuli, romlis 2 natsili uke dabshtelia dasrulebuli sakhit tslis bolos gamoitsema. Pajar Azarashvilis muzika mravali tselia am instrumenttan ikvneba. Pirveli natsarmoebi 10 tslis asakshi datsara, mas shemdeg kompozitori ganzkhovebuli asakisa tu gemovnebis msmenels khiblavs. Amjamat kompozitori tdilobs simgherebs 4 tomelshi mouqaros tavi. Pirveli chemi simgheridan datsqebuli, romelis meore kurze davtsara konservatoriashi, ratotpa gazapkhulia. Ak shevida vtkvat es simgherebi rogorc, nu, khitlat iks albat. Es arin vtkvat mze chemi megobaria, dgheebi midian isov tsims. Simgera am teli ce mi condeba patara, gogo, lacriamas. Dam șlau, naca dus. Misiunea țarmului bebi expromptat, ucea ulopiro bebi ta țarila, este timat ca ni dinamus ca marce pas ne uțune. Rusat, ce ne ma muge, se revene sara, samo de textul ăsta, zapivul în garten, s-ar putea ca și restase sunt hobele. Nu e zgâne armizinia mea. Radam adzinevda, da, șua gane sau, dila Adrian, șeicunez, muzica da aici, da, mere, mori să poți și mă lexi da aici, da, mere, am să mă ivirim, ce ați era. Მიუხედავად იმისა, რომ მუსიკალურ წრეებში ვაჟა აზარაშვილს სიმღერის დიდოსტატად მოიხსენიებენ, კომპოზიტორი მუსიკის თითქმის ყველა ჟანრში წარმატებით მუშაობს. Mușoab, schiada schiajanșe, simfoniul, camerozanșe, sabaleto, operetă, bișvidive, daidga, muscomediașe. Vajea Azarashvili, mătot, ahnist, ingamosta biografiul, țigni, ugan, mohedu, sarmeșini, asadat, compozitorii, șesahep, snobili, adamieni, bisgamunet, comebiașe, sul. Ambopstrom, stulia, gamoit, nuramoit, zone, bahaus, socjer, olaze, popularul, iseti, simgherat, htebarul, muzat, autorii, ședarebit, nagleb, ura, treba, sacteus. Da, bolos, gogi ახალკაცი თავისი მადრიდის მთავარი თემებისა და სტუმრების შესახების თავად გვესაუბრება გოგი საღამშვიდობო. საღამშვიდობისა ნათია დავიწყებთ ახლა დასახელებული მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებიდან სადია ყველას ვერ მოიწვევი სტუდიაში მაგრამ ერთი ყველება დღეს ეს არის ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია გადასემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ბიზნესისა და პოლიტიკის და ბიზნესისა და სახელმწიფო ურთიერთობაზე გოგი თოფაძესთან ერთად და გადასემის მესამე ნაწილში შედარებით უფრო განყინებულ თემაზე მაღალმთიან რეგიონებზე organizația მთიანეთის ფონდის ხელმძღვანელი ლევან დადიანი იქნება მატრიცის სტუმარი. Mădlobă, da, წარმატებები ახალგაზრდის მატრიცა ახალგაზრდის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. Თქვენ უყურებთ 19:00 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.